გორის მუნიციპალიტეტის მერიამ სააღდგომო ნობათი გასაუწყების საჩუქარი უკიდურესად გაჭირვებულმა 3000 ოჯახმა მიიღო. საკვები პროდუქტების შესაძენად თავზარაშვილის უწყება ადგილობრივი ბიუჯეტიდან 116.440 ლარი დახარჯა. დიდი მადლობა, გაიხარეთ. საქართველოს ულოცავ, განსაკუთრებით კი ჩვენი გორის მუნიციპალიტეტის მოსახლეობას, აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს. Усуреб ჯამთელობას, ბედნიერებას, სიხარულს. 4 შვილი მყავს. აი შეძლების დაგვარად აუდივართ, რომ იმას ვქნათ, როგორც მოგვიხერხდება ხოლმე და ხან გვიჭირს, ხან გვილხინს და ეგრე რა. ეს სუმთლად გამართულად არა ვარ. სუმთლად კი არა და უფრო მეტად გვიჭირს. ძალიან გამეხარდა, რომ ეს სტუმრა ბატონი კონსტანტინე მომართვა პროდუქტი. ჩემთვის დიდი მნიშვნელობა ჰქონდა ამ პატივის ცემას.